ხმა, რომელიც არასდროს გავიწყდება და დღის განმავლობაში განწყობას გიქმნის. 13 თებერვალი სწორედ იმ ადამიანებისთვის არის განსაკუთრებული, რომლებიც საათების განმავლობაში RJ-ის პულსთან შედან და სიხარულით გაუწყებენ ახალი ინფორმაციებისა და მუსიკალური ეთერი შესახებ. რადიო საერთაშორისო დღე რადიო ჰოლდინგ ფორტუნაში კი ყოველთვის გამორჩეულია. ერთად შეკრებილი RJ-ები იხსენებენ თავიანთ პირველ ეთერს და ერთმანეთს მრავალწლიანი გამოცდილების შესახებ უყვებიან. ერთ-ერთი, რომელიც უკვე 8 წელია რადიო ეთერით მსმენელებს მიესალმება, ლაშა რამიშვილია. თავდაპირველად რადიო ფორტუნას ეთერს ვერ მოერგო, რამდენიმე წლის შემდეგ ყველაზე რეიტინგული არ დაიდარდოს RJ-ის სკამზე მოკალათდა და მას შემდეგ არავისთვის დაუთმია. პირველი ეთერის გრძნობებს კი ახლაც ემოციით იხსენებს. ჩემი რადიო კარიერა დაიწყო რადიო არ დაიდარდოდა. მე და თაკობიჯიქით ერთად ეთერში, მისი გამოისობით მოხდი. მე რადიოში და გიორგი მშვენიერაძის ესე იგი ძალდატანებით და ყველაზე მთავარი იყო რომ 5 წუთის განმავლობაში როგორც კი ვლაპარაკობდით და მქონდა ეს წააყვანის დუეტი მქონდა ასე შემდეგ და 5 წუთის შემდეგ რომ გამოვედით ეთერი და ზაზაკაში ბაძი შემოვიდა და ძალიან მაგარი ფრაზა მითხრა. ვუსმენ შენს საცოდაობასო მითხრა და იმ დღეს მივხვდი რომ რაღაცა საშინელება იყო, მაგრამ მეორე დღეს მეორე ეთერი საოცარი იყო. კი, და ესე ომახიანად შევარდი და ერთი ამბავი და პირველი ფრაზა იყო საოცარი. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ჰოლდინგში ხშირად ხუმრობით უხუცესაც ეძახიან. ზუსტად 14 წლის იყო, როცა პირველად მისმა ხმამ რადიოში გაიჟღერა. მას შემდეგ კი მსმენელთა გულშემატკივრების არმიაც შეიძინა და ერთ-ერთი საყვარელი ხმა, რომელიც ფორტუნა პლუსის ეთერში ისმის. 22-წლიანი ისტორიის დასაწყისის გახსენება კი მისთვის ახალისოა, რადგან როგორც აღმოჩნდა, გიგა ბატკუაშვილმა თავისი პირველი ეთერის დროს რადიო მთლიანად გათიშა. ჩემთვის რადიო არის ძალიან მრავლის მომწველი პროფესია, იმიტომ რომ ამდენ წლის განმავლობაში 22 წელიანაც რადიო სადგურში მუშაობდა, ძალიან ბევრ საინტერესო ადამიანს შემახვდა პირველ რიგში და რაც ეხება ჩემს პირველ ეთერს, ძალიან ის კურიოზულად მახსენდება ეს პირველი ეთერი. 25 ივლისი იყო, ძალიან კარგად მახსოვს, ცხელოდა და ფორტუნა პლუსის გუნდი ტურნეები ტარდებოდა ხოლმე იმ პერიოდში, მიდიოდა კონცერტებს ატარებდნენ ბორჯომში და სხვადასხვა რეგიონებში და პირველი ეთერია და დამტოვა ყველა სტუდიაში მარტო და ვიცი რომ გზაში მისმენ და ნუ ბუნებრივია ახლა გამოცდილება კი ქონდა მაშინ, მაგრამ მაინც ღელვა, ნერვიულობა, მაინც მოსდევს ეს ყველაფერი და გავთიშე ეთერი. აბსოლუტურად ყველა ღილაკს ვაჭერ ხელს, ღმერთო ოღონდ ახლა ჩაერთოს ოღონდ ეს რადიო და აი რაც გინდათ ის მიქენი, აი რა თუ გინდა აქვე მოგკვეთკო და არიფება ეს რადიო, აი წარმოიდგინე ახლა რადიო გავთიშე, ხო აი გამარჯობა თქვი და აღარ წავიდა რადიო. და ინტერნეტზე ნუ მაშინ ძალიან ვინებიული, მაგრამ დღეს აი მართლა ისე კურიოზულად მახსენდება ხოლმე მთელი ეს ტურნეში წასული საზოგადოება ყველა მირეკავ და გიგა რა ხდება რადიო ყვარაკი ფეთკთან ამი ყვარ და დააშავე მან მარტო რო დატოვება ამს რა წახში. ზუსტად ეს თემა იყო. მრავალშვილიანი დედა, თუმცა ეს ხელს არ უშლის რადიოთი მოწამულ თაკო ოქროპირიძეს, ზოგჯერ ბავშვების სტუდიაში მშვიდად დააბინაოს და მსმენელებს მიესალმოს. რადიო ჰოლდინგ ფორტუნასთან ერთად დაიწყო ჩემი რადიო ცხოვრება 2007 წლიდან. ერთ-ერთი ეთერის დროს მეგონა რომ რაღაცა შეცდომით გავაკეთე და თურმე არ გამიკეთებია შეცდომით და სანამ მიკროფონს გამოვხვდი, ფუი შენი დედაც თქო. ეს მეგონი ეთერში გავიდა. მე მივხვდი რომ არ დამიშავებია, მაგრამ ეს სიტყვა სამწუხაროდ გავიდა ეთერში. 22 წლის რადიო ფორტუნაში მოხვედრა არც ისე მარტივია. უმეტესობა RJ-ისთვის კი საოცნებო სამსახური. ამ კუთხით იღბალს იმედები არ გაუცრუებია ნია მოძმანაშვილისა და მარიდეა გელაშვილისთვის, რომლებიც ფორტუნას გუნდის მნიშვნელოვანი წევრები არიან. ჩემი პირველი ეთერი იყო ზუსტად 12 წლის წინ. მაშინ როდესაც ვიყავი პირველი კურსის სტუდენტი და სრულიად შემთხვევით აღმოჩნდი ამ სივრცეში. მახსოვს, ძალიან ნერვიულობდი და მეგონა რომ ერთად აი ამ ყველაფრის მართვა და თან საუბარი ყოველად შეუძლებელი იქნებოდა, მაგრამ დღეს არის ეს ჩემი ცხოვრების წესი და ძალიან მიყვარს რადიო და ამიტომაც არის ალბათ რომ 12 წელია უკვე ამ საქმეს ესე დიდი სიყვარულით და მოუბეზრებლად ვაკეთებ.
ცხოვრებაში ჩემი ბევრი კოლეგა ამბობს ამას, რომ ვიღაცას მიკროფონი დარჩა, ეთერი გათიშა და ასე შემდეგ. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ესეთი ამბავი არ მაქვს, იმიტომ რომ პირველი ეთერიდან მოყოლებული ძალიან პასუხისგებლობით ვიყავი, აი არაფერზე არ ვფიქრობდი, ტელეფონსაც კი ვთავდი ხოლმე, როცა თქვა ეთერი მქონდა და რაღაცა განსაკუთრებით ისე ვიყავი მობილიზებული და მე რაღაცა ჯერჯერობით არ მაქვს, თუმცა ყველაფერი ხდება და ეს ისეთი მექანიკური ამბავია, რომ შეიძლება ნებისმიერ დროს დაგრჩეს, ასე ვთქვათ, ჩართული მიკროფონი, ჯერჯერობით ეს ამბავი არ მაქვს. სიამოვნებით გასავლელი გზა. ამ დევიზით უკვე 12 წელია, რაც ავტორადიო FM სივრცე შევერთდა ტალღაზე 95.1. ამ სიხშირეზე სულ ცოტა ხანია, რაც თიკო დემეტრაძის ხმა ისმის. რადიო სივრცის მისეული კარიერა კი 8 წელს ითვლის. ავტორადიო მისი ცხოვრების წესად იქცა. ჩემი პირველი დღე რადიოში იყო საოცრად ემოციური, მიუხედავად იმისა, რომ 8 წლიანი ურთიერთობა მაქვს რადიო სივრცესთან. ჩემი პირველი დებიუტი რადიო ჰოლდინგ ფორტუნაში შედგა სულ რაღაც 2 წლის წინ. და ეს იყო სრული შოკი, იმიტომ რომ რაც კი ვიცოდი, ყველაფერი დამავიწყდა. აღარ მახსოვდა რა უნდა მეთქვა, როგორ უნდა მეთქვა, რომელი ღილაკისთვის დამეჭირა. ბოლოს რო აღვიდგინე, რომელი ღილაკისთვის უნდა დამეჭირა და ეს იყო აი ეს ჯადოსნური ღილაკი. მე დამავიწყდა უკვე რა უნდა მეთქვა. ცოტა ხანი იყო სიჩუმე და ბოლოს მივხვდი, რომ რაღაც უნდა მომემოქმედებინა და პირველი სიტყვა იყო დილამშვიდობისა. თქვი დილამშვიდობისა, გავიგეთ შემი ხმა, ყველაფერი თავის წყობში ჩადგა, აღარც მარჯვენა ხელი მიკანკალებდა, რომელიც აი მართლა ესე მიკანკალებდა. და მართლაც, როდესაც ამბობენ, რომ ეს ერთი ღილაკი ცვლის ყველაფერს, ეს სრული ჭეშმარიტება, როდესაც აჭერ აღნიშნულ ღილაკს, თითქოს გარე სამყაროს წყდები და გადადიხარ რაღაც ალტერნატიულ სამყაროში, სადაც ხარ მხოლოდ შენ და მსმენელი. სწორედ 13 თებერვალი იყო, როცა პირველად ეთერში გაერთიანებული ერების ორგანიზაციის რადიო გავიდა, რომელიც 1986 წლიდან მაუწყებლობს. ამიტომაც 13 თებერვალს მსოფლიო რადიოს საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ეს დღე იუნესკოს ინიციატივით დაარსდა და მისი მიზანი რადიოს როგორც მედია საშუალების მნიშვნელობის ხაზგასმა და მისი განვითარების ხელშეწყობაა.